ეს ტერიტორია არ არის გაყიდული და ჩვენ პრივატიზებული გვაქვს. აი, წერეთანს არ არის გადასვენული. ეს ის ტერიტორია და ეს პრივატიზებული სახლია, საკუთრება ჩვენი. და ეს არის გადაცემული უკვე ამ პროექტისთვის. ხო, აი ეს არის. კუშავი 50 წელიწადია. ესი ახაზეთში დაიკარგნენ კი არა მოკლენი ქთავმარხეს აკადემიკოსებს გადათ ვიში მარტია. და შემოიხედეთ თუნდაც ინვესტორი იყო უკვე თქვენთან მოსული თუ დაგელაპარაკათ ინვესტორი, აი რამდენს გადაგიხდიან სახლში თუ იყო უკვე მაგაზე ლაპარაკი? წესდა რა ქარანდარის არ. არა. აი რა ისეთი თანხარო შემოგთავაზონ მაგალითად? არა. მე აქ არაფერი არ მაქვს ამის მეტი. აი რას არ უნდა შემოგთავაზონ მე? ამის თანხმაზე. რა შემოგთავაზონ მე? მეტყვი მაქვს 50 წელი, 61 წელი აქვს ხოლმე. აქ ჩემ ბავშვობა გავატარე სკოლაში გერმანულ სახელმწიფო სკოლაში. ისევ ცხოვრობ ქუთაისში, მაგრამ ეს ამბავი რო გავიგე, ძალიან შემაწუხა მაგამ და მოვედი და ჩემს мама папа მიწაზე დავდექი და ხალხს გვერდითო რა ხო მე აი რა გაიყიდება სოციალური წინაპრების ძლებს мама папа ადრე ისტორია ჩვენ ისტორია მოგდგავს ასეთი რომ ყველა მტრისგან დაჟე ფაშისტურ გერმანიის ომის დროსაც აქ ჩვენ დავიცავეთ კიდევ ჩვენ წინაპარმა დაიცვა ეს ტერიტორია კიდევ დღეს არ არის მისი ძულება არ არის იმის აუცილებლობა რომ ჩვენი გვამებით აქ ვიღაცა მიხეიროს და რაღაც ენერგია გამოყოფა ანუ ენერგეტიკის მინისტრმა თქვა რომ მოხდება ეკლესიის და საფლავების გადატანა სხვა ადგილ თუ მოისმინა თქვენ ეს განცხადება და რა ახლახანე ჩვენი წინაპრების ძვლების ამოღება და იმის გადატანა წარმოუდგენელია და საერთოდ ზედმეტი ლაპარაკიც ამაზე. ო ვერც ყავაზე თვითონ ხელი რა შენებს და ვერც ინვესტორი და ემუშავს თქოთ რომ ჩვენებ მოიქცეს მასალის დასაკავება და დასახსნა ჩვენ არ მივდივართ. არც თვითონ მოვიდეს ჩვენთან. არ გვაიძულოს თუ წინფარ რომ ეს დახდება ჩვენი ძვლები იქნება იმასთან მოხდეს ჭყეთვა. არ გაიკეთო, არ გაიძულო. ჩვენ აქ ვესმითო. აქ ხულობა აი რა. ეს დიდობა მის ძალას და ჩვენი ეკლესია არის აი რა ჩემი წინაპარის ძვალი და ეკლესია ჩვენია და ის ხულობა მეორე მხარეზე გაღმა. უშოთ ხდები იმაში. აიღოთ ალტერნატივი გესი რო გაკეთდეს. იმ იმაში მე მოყვევი ვარ. ეს უნდა გაიაროს იმ გესის გვირაბება. მეორე მხრიდან ჩანს იქ უნდა გაიაროს და მე სიც ხულობ. ეს ჩემი ძმა აი რა ხულობს. ჩვენ მოყვებით მაგრამ ჩვენ იმას არ ვჩივით. რო ჩვენ მოუყვები დაყრაში, იმას არ ვჩივით იმ ადგილს, მაგრამ როგორც ასეთი წყალქვეშ არ მოექცევა არც ეკლესია, არც სოფე და ჩანაგდება განადგურდება და დარჩება ადგილზე, ამიტომ სამახსოვს რომ ეს მოსახობა მთლიანად პრაქტიკულად დაყრაში მოხდებით ალტერნატივული რო გაკეთდეს. იმ შემთხვევაში თუ დაიტბორა ეს ყველაფერი დაიტბორება. ეს იტბორება ზევით შეიძლება შეატრიალოს კამერა იქით. ის ხდებს რო ხედავთ იქამდე. იქამდე იქნება დაიტბორეს ხეობა მთლიანად იფარება წელი. ნაბული რო იყოთ მაგალითად რომ ძალიან დიდი ეკონომიკური მოგება ექნება სახელმწიფოს დათანხმდებოდით ასეთ შემთხვევაში მაგას რო დარწმუნებული იყო ჩვენ სინამდვილეში რო იყო დარწმუნებული რომ მაგი გარდაუვალია და ამის გარეშე საქართველოს არსებობა არ შეიძლება და
ცუდად არის საქართველოს საქმე, მაშინ საქართველოს შვილები ვარ ჩვენ და საქართველოს გულისთვის საომრადას გავალთ და თავებსაც შევძელო ოჯახებსაც მაგრამ არ არის ეს ასე ხედავთ რომ არ არის. აჰა. არ ყოფილა ჯერ მოლაპარაკება აი თქვენთან საპარაკო რა არის თვითონ ძალიან კარგად თქვენს გაწვდებული ხართ მაგაში როგორ მოგმართავს ტელევიზიით რა უნდა ვილაპარაკოთ იმასთან ჩვენ. ერთ პიროვნულად დაჯერებულად ლაპარაკობენ რომ ჩვენ მაგას ვაკეთებთ და მორჩა. არავით არის რომ ჩვენთან ხალხთან შეთანხმება ალტერნატივა რაღაცა გამოულახოთ საშუალება ასეთი რაღაც არ მიდის. მიდის ჩვენ ამას ვაკეთებ. ა ჩვენ შევეკითხებია ჩვენ თმობთ თუ არა. რომ ამბობს 50 კაცი დაფიცული 50-ს არის და 500-ის და დღეს უფრო მეტი მოემატება კიდევ. ხოლო ეს დაფიცული ასე ნიშნავს ერთი კაცი დაფიცული ოჯახიდან ერთი კაცი არის. იმის უკან 5-6 დღას. რა ერთი პურცელი ხოიციან რამდენია და პურცლები დაიჭრება და ეგ არის რა. მორჩა? ტიკი აიღეთ. ეს რა ხელმოწერებია თუ შეგვიძლია თქვა? ეკონომიდა. ფიქსის ტექსტი არის ოგე განმარტული და იმას აწერენ. ეს დღევანდელია, დღევანდელი ტექსტია თუ? არა, ეს არის პირველი ტექსტი და ის გრძელდება. და რამდენი ადამიანი აწერს? ხოს. არ ვიცი ხლა ქარეულია პაირია ეს ათეულობით გავაგრძელე ათეულობით რა სეულობით ეს არის ხა გადავყო ჩვენ თუ იქნება და იქ მოწერული ნუ ეს ფიცი კიდე სხვა არის აგი ფიცი რა და აი ის უნდა გაეცდოთ და ეს არაშენდება ეს არავაშენდება კომუნიკაცია თუ გაქვთ კომპანიასთან ან ხელისუფლებასთან აი ხლა რა რა ტიპის ურთიერთობა ახლაც არა გვაქვს მათთან რავით არის კავშირი და არც გვექნება მომავალში მათ უნდობლობას უცხადებთ არ ვერავინ არ დამარწმუნებს იმაში რომ ეს დამანგრეველი ჰესი ხალხისთვის და ხალხის აკეთებს დღეობად არის იმიტომ რომ ეს არის კერძო ინტერესებიდან გამომდინარე შენდება მაგე მე მინდა მეგრაძმებს მიმართო თუ მაგას ვინმე გაუშვებს. აი ჩვენ ანაზღაურებას მოგცემენ და გაკვრიან აქედან და აი სამეგრელო და დასავლეთ საქართველოს დარჩება უზარმაზარი გველეშაპის ხახაში დარჩენილი ან მიწისძვრა ან რაღაცა ტერორისტული აქტი გაგლიჯავს ეს წყალი იმ კედელს და წაიღებს მთელ საქართველოს დასავლეთში რაცა. თურქეთში ჩაიდეს შავ ზღვაში. საუკუნის სოფელი სოფლიოში ნეტად სადმე არის და ვინმე გაბედავს რომელიმე ხელისუფალი სოფლიოს რომ მე-11 საუკუნის სოფელი აყარებს. ამ აქ სიძველეზეა ლაპარაკი და აქ იმ სიმდიდრეზეა ლაპარაკი რაც აქ არის ამ 9 თუ 10 საუკუნის განმავლობაში და აბოტოსები მას რომ არ დაიწყოს ხაიში. აუცილებელია ხაიში იყოს ასე, როგორც არის მთელი სვანეთი განადგურდა და ის ოთახით. ეს ფილმი მარხია უცნობი. ისე ყავია ხოლმე და კაი ხანი ტიროდი იმის.
Ամգարանի եպ խրալանի խաղգիրջի խրալյաղոյին թարովսիետո բաժի թելողցադերը, ալի դոց նոմադլավխուն է ջիս, երու ամիշ բերջի թուղս է չի մեզգա խոշագարլող չորար մակտոն, մոցին աղմդեգերի Ախալ գազր դա մեջի մակոչագուրջյովարի երու ամիշ մոցադին է բուլ ես ես հրմացքենք, սա կարտելոր դամզրսի դա բայխադի աղոյի շրանը դամզրսի, շիտ բաչեմնի նոմադլա պրունալդը ծարսկան է տերիտորիոլ դիդավիս պիլամզրս Սվանետի արիս դիդիսից մինդ է ակուպալի ախոլո, սուլախոլ, աշե էջլեմ արոմ գնատ գորդեսք մերցից շեքնել եդեմ սամութխե, գանա են գուրի մարդոցխալի է, անդա ես ունտեմի մարդոք են ուլի, գանա ես միծ ամարդոմից ադա ես լոդեմի ուսուլոքովի, Սինա պարձուլիս եսից կնելի դա գյխմոպս գոցավս դա գմուդարեպա, թուծ այշուլի բասվանիտիս միծա, թուծ գլի դավ պարավ, թուծ գլի սամկոպլս։ Շիրատ կրեբա խոլ մեր շուքի։ Շիրատ արս խանդես կանմարայց է, շիրատ արս։